წინასარჩევნო პარტია განახლებული საქართველოსთვის და ქართული დასი გაერთიანდა. გაერთიანება არჩევნებში მონაწილეობას საერთო სიით და ქართული დასის სახელით მიიღებს. პარტია განახლებული საქართველოსთვის თავმჯდომარე ნანა გულუა და ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია გაერთიანებული პარტიის სახელით თანამშრომლობას ქართულ ოცნებას თავაზობს. შეიძლება 19 აგვისტოს პარტია განახლებული საქართველოსთვის ცესკომ არ დაარეგისტრირა. გარანტირებულია ხელისუფლების ცვლილება და გარანტირებულია ეს უმტკივნეულოდ. მე პირად მე არ ვთქვენ რა დასკვნები გამოიტანეთ, მაგრამ მე პირადად ქონდა საუბარი მინდიასთან და მინდია აცნობიერებს იმ მდგომარეობას, რაც დღეს საქართველოში არის შექმნილი. მე ისიც მესმის, რომ ხშირად მოდის ქვედაშლონებიდან კრიტიკა, შეიძლება იყო კრიტიკა კოალიციის მხრიდანაც, მინდიას მიმართ შეიძლება იყო სხვა მხრიდანაც კრიტიკები, მაგრამ დღეს კრიტიკის დრო არ არის. პარტია განახლებული საქართველოსათვის თავისი მიზნებისა და პროგრამის განხორციელებას იწყებს კონსტრუქციულ ოპოზიციურ ძალასთან ერთად, რომელსაც ჰქვია ჯონდი ბაღათურია ქართული დასი.